მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ჩემი არხის უმრებო, ჩემი არხის გამომწერებო, მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჯეინ ოსტინის ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Misi gegmebi, tkventan ertat, uakhloesi periodis prognozi. Nakhutaba, uakhloes periodchi, rogor gegmavs chapikrebuli pirovneba, raz gegmavs tkventan mimartebashi da rogor tsarmoudgenia tkveni utirtobis perspektiva. Momavalshi. Nakhut, raz pikrobs. Jane Austenis taro gaishleba or variantat. Ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრები გეგმები რას ფიქრობს უახლოეს პერიოდში ახლო მომავალში რას ფიქრობს ესე იგი მისი გეგმები თქვენთან ერთად უახლოეს პერიოდის პროგნოზი მოდით ნახოთ პირველი ვარიანტი გამოიწერეთ ტაროს არხი რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზები თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. პირველი ვარიანტისთვის ნახოთ აბა, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო. Თქვენს ურთიერთობას მისი გეგმები თქვენთან ერთად უახლოესი პერიოდის პროგნოზი. პირველი ვარიანტი. მისი გეგმები თქვენთან ერთად უახლოესი პერიოდი. Პაჟის ხმლები, ეს პაჟის კვერთხები ამოვიდა უფრო სწორად. Პაჟის კვერთხი, ეს არის სიტუაცია, როცა ჩაფიქრებული პიროვნება. ფიქრობს, მაგრამ ნაბიჯის გადადგმას არ ჩქარობს. Სურვილს აღწევს, მაგრამ ნაბიჯის გადადგმაზე უკანიხევს. Პასიურ მდგომარეობაშია. Პერსპექტივა, აბა ვნახოთ, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ანუ ამ ადამიანის ქმედება, ნაბიჯები, როგორ ხედავს? Ამ ადამიანის ნაბიჯები. Აი აქ ამოვიდა, ეს არის მეფის მონეტები. ზურგშექცევით, ეს არის სიტუაცია, როცა ჩანს მეუღლეც და აგრეთვე საყვარელი მეგობარიც. Საუბარი გვაქვს პირად ურთიერთობაზე, როცა პირად ურთიერთობაში ქალს ყავს მეუღლეც და საყვარელი მამაკაციც. Მეუღლე ზურგშექცევით არის ქალის მიმართ. Და მოდით ნახოთ აბა, ვისთანაც უფრო მეტი ცნობებით არის აი ეს ქალბატონი, ნახოთ მასზე, ხო? Რას აპირებს უახლოეს პერიოდში? Ამ ქალთან მიმართებაში, რა აქვს გულში? Რა აქვს გულში, ნახოთ. ეს არის ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები, რას გვეუბნება ახლა ეს არკანი ჩვენ? Როგორც გითხარით, არ ჩქარობს ეს პიროვნება. Მოსწონს და ხიბლავს აი ეს სიტუაცია, ის მდგომარეობა და ის ურთიერთობა, რა ურთიერთობაშიც იმყოფება ის დღეს თქვენთან ამ ეტაპზე. Კი ბატონო, ეს გასაგებია უკვე მისი პოზიცია ჩვენთვის. Და ნახოთ უახლოეს პერიოდში რას ფიქრობს ეს პიროვნება ამ ქალბატონის მიმართ. Რას იფიქრებს უბრალოდ? Პოზიცია მაინტერესებს მისი. უახლოესი პერიოდი, აი სადღაც რამდენიმე თვე. Რას იფიქრებს? Ათიანი ხმლები. Ათიანი ხმლები, ეს არის ძალიან მკვეთრი საქციელი ამ პიროვნების მხრიდან. Ძალიან მკვეთრი.
და თქვენ შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ 10-იანი ხმლები რასაც ნიშნავს. Taro Raideris, Raider White-ის არკანების მიხედვით მნიშვნელობა აი 10-იანი ხმლები ნახეთ. Ამისი მნიშვნელობა ეს არის აი როიტყვენ ლახვარის ჩაცემა ადამიანის გულში ამ პიროვნების მხრიდან. Რამდენიმე თვეში ეს გამოიკვეთება ეს ურთიერთობა, მაგრამ მოდით ეს არ გვინდა ეს არკანი ამ ქმარს რატო დავადეთ ხო? ქმარი თავის ადგილზე მშვენივრად დგას, ძალიან კარგი მეუღლე, მაგრამ რაღაცნაირად თქვენ არ გინდათ ეს პიროვნება, იმიტომ რომ გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ვიღაცა ახალი პიროვნება, რომელმაც უფრო მიიზიდა თქვენი გრძნობები. Კი ბატონო, კარგი, გასაგებია. Გასაგებია, უკვე თქვენთვისაც გასაგებია ეს პიროვნება, როგორ აპირებს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას, ურთიერთობის დალაგებას და ასე შემდეგ და საერთოდ რა აქვს გეკმაში. Მოდით შევეკითხოთ სხვა ფორმულირებით დავუსვათ ახლა ეს შეკითხვა, რა აქვს გეკმაში თქვენთან მიმართებაში აი ამ პიროვნებას. ამ პიროვნებას რა აქვს გეკმაში? Აქ ჩანს მესამე პიროვნება, ქალბატონი. Ეს რაღაც უკვე სამკუთხედს გავს თითქოს ეს ურთიერთობა. Სამკუთხედს. Და აბა ვნახოთ აი ამ ქალბატონთან და აი ამ მამაკაცთან ურთიერთობის პერსპექტივა თუ არის. თქვენთან რომ არ არის პერსპექტივა, ეს უკვე ჩანს. Მაგრამ აი აქ ვნახოთ აბა აი ეს მამაკაცსა და ამ ქალს შორის ურთიერთობის პერსპექტივა. Ურთიერთობის პერსპექტივა არის იმ ქალბატონთან, მაგრამ ეხლა რამდენად გაგრძელდება ეს და დაოჯახებით თუ გაგრძელდება, ეს უკვე სხვა თემა. რამდენადაც აი აქ აქაც ჩანს ეს ქალბატონი გათხოვილი, დაოჯახებული. Როგორც ეტყობა ამ თქვენს მოწონებულ, ამ თქვენს რჩეულს, მოსწონს დაოჯახებულ ქალბატონებთან, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, თქვენ არ გეწყინოთ, მაგრამ დრო სტარება. გესმით? Რამდენადაც ის განთავისუფლებული იქნება იმ პასუხისმგებლობისაგან, რასაც ქვია დაოჯახება. ხო გესმით? Ასეთ მამაკაცზე თქვენ არ უნდა დაგწყდეთ გული, ჩემო კარგო, და არც უნდა მოელოდეთ მისგან რამე ისეთ სერიოზულ ნაბიჯებს. Რაც შეეხება თქვენს მეუღლეს, რომელიც ძალიან კარგად ჩანს აქ, ძალიან კარგი მეუღლე ყავთ თქვენ, მოდით ნახოთ მეუღლის გეგმები, ხო? Ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ჩაფიქრებულ პიროვნებებზე. Ამ სიტუაციაში გამოჩნდა პირველ ვარიანტში საყვარელი მამაკაცი, როიტყვან მეგობარი, თქვენ ცხოვრებაში და აგრეთვე მეუღლეც, ხო? საყვარელ მამაკაცთან არ გამოგდით ურთიერთობის, ასე ვთქვათ, აწყობა, გრძელვადიანი აწყობა, რასაც ქვია დაოჯახება. Რამდენადაც ამ პიროვნებას, აი რეზიუმეს სახით გეუნებით ახლა. Რამდენადაც ამ მამაკაც ხიბლავს ცოლიან, უფრო სწორად დაოჯახებულ ქალბატონებთან ურთიერთობა და დროსტარება. Ну, კარგით. Და შეეხება ახლა მეუღლეს, აბა ვნახოთ, მეუღლის ჩანაფიქრი უახლოესი პერიოდის გეგმები თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში, ჩემო კარგო, თქვენ მისხელში, თქვენ ამას ვერ ხედავთ, თორემ მისხელში უნდა იყოთ ბედნიერი, ბედნიერი ქალი უნდა იყოთ. Და აი ამ ბედნიერებას უნდა ხედავდეთ, მაგრამ ამ ბედნიერებას თქვენ სხვასთან ეძებდით. გესმით? სხვასთან, რომელიც არ იყო თქვენი ბედი. აი თქვენი ბედი არის ეს და აი ამ ბედთან უნდა ეძებოთ თქვენი ბედნიერება. მოდით ვნახოთ წლევანდელ წელს როგორ ხედავს თქვენს მეუღლესთან ამ თქვენს ურთიერთობას. წლევანდელ წელს. აქ ჩანს ორიანის მონეტები. თქვენ რაღაცნაირად ხართ ნოსტალგიურ, ცოტა არ იყოს დეპრესიულ განწყობაზე და ხდება შეგუება ამ სიტუაციისა, რაც ვიტყვან ბედმა გარგუნათ. ყოველ შემთხვევაში ეს რამდენი ხანი გაგრძელდება ეს თქვენი შეგუება, ეს უკვე აქ აღარ ჩანს, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, ეს არის მოკლე ინფორმაცია და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მისი გეგმები თქვენთან ერთად. Უახლოესი პერიოდის პროგნოზი. უახლოესი პერიოდის პროგნოზი არის ასეთი პირველი ვარიანტისთვის. შემიძლია გაჩვენოთ ეს არკანები, ის ასე გამოიყურება. ვენახეთ ულამაზესი დასტა ჯეინ ოსტინის ტარო, მინდა გითხრათ. ძალიან მეტყველი, ძალიან შინაარსიანი თითოეული არკანი.
ძალიან კარგად გადმოსცემს ადამიანის ემოციებს. Ესაც შეეხება პირველი ვარიანტის ინფორმაცია. Tu ce-a picrebui pirovneba, mastan mimarteba și raz gegmaf u ahloves period și. Meure variante. Meure variante. Vom nahot meure variante și sa informații acus. Cei noștri nistaros. Meure variante și sau probtaset temaze. Misi gegmebit, kventan ertat, uahloesi periodis prognozi. Misi gegmebi, kventan ertat. Pirveli varianti. Misi gegmebi. Ak samianis tasebi chans, es aris ertkvari gamarčveba, romantiuli urtiertoba, sikvaruli sisavse. Emoțiile și savse, zeimi, sulis, zeimi, abav nahot, șemdec, otrianis kvertrebi, otrianis kvertrebi, raz gegmavs, isadamien, kventanirtat, kventanirtat, gegmavs, acus masarat, ceana picrebi, gegmebi, da, kventanirtat, muiazreba, misic hovreba, italien, argat, mingalit, rata, gagaharut. Misi picrebi, misi gegmebi, uahloes periodi, chans ase. Sisavse, sisavse, zeimi, sulieri zeimi, da, mihceulis, mihceva, mihceulis, mihceva, gere, da, cea picrebuli gegmebis, mihceva, uprosorat. Da, icitra, radoneze mihceva, ro, ai molodinstrom, ajarbeps, da, imaze metstrom, mihceps, adamiani, racogonia, ai rahat, ai eseti. Misi chana picrebi, asetiat, kventan mimartebaši. Kventan mimartebaši. Kven am urtiertobaši, icit rogor grznot tavs ugurz tevzi tsqalši. Ძალიან თავისუფლად და თქვენს თავს ანცობის უფლებასაც კი აძლევთ, იმდენად ხართ განებივრებული მისგან, აი ამ ურთიერთობაში. Მოდით ნახოთ როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის დარო 2022 წელს თქვენ ორისთვის. Აბა ვნახოთ როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის დარო თქვენ ორისთვის. Amohvedit tkven bednierebashi da amohvedit amavedros valetis aguri tkveni chapikrebul pirovneba orive ertat ai imito geunobit ari zalyan dzirfasi mnishnelobis arkanebi ori mnishneloba zedgesmit tan mtavari arkanits aris da tan kidev patara arkanebits ai nakhet valetis monetebi magalitat da, amavit rost varsculavebi, gesmit, esar bednirebis mumtani argani. Tkven grznobt tavs bednirat am urtiertobaši. Mi ar vici ehla gavagdzelo tu ara, imdenat kargi situatsia chans, imdenat bednieri situatsia chans, rom modit kidev gavagdzelev. Ai magalitad 2022 წლის დასასრულს როგორ ხედავს თქვენს urtiertobaši. Tkvens urtiertobaši, ai nahet es aris otkhianis tasebi. Me ver getqvit rom 2022 წლისთვის მოხდება 2022 წლის ბოლოსთვის მოხდება თქვენი დაოჯახება და დაქორწინება, მაგრამ პიროვნება, რომელიც თქვენს ცხოვრებაშია, ისევ არის ძალაში. Ისევ არის ძალაში, გაკვირდებათ და მას უნდა რომ იყოთ ერთად. Აი ეს არის. Upro meti informația, tkven shegizliat, moipovot personalurat taros kartis gashlis dros. Es aris sajaro gashla, chemo karko, es aris mogle informația. Da chven visaubret ori variantistvis aset temaze. Misi gegmebi tkventan ertat. Uakhloesi periodis prognozi. Uakhloesi periodis prognozi asetia da misi gegmebits mogakhsenet. Ასეთი იყო ეს ორი ვარიანტის ინფორმაცია ჩემოკარგებო. Აი ნახეთ მეორე ვარიანტი ისე გამოიყურება. Აი ნახეთ. Თქვენ და ის. Ხედავთ? Აი ესე მეტყველებს ტარო. Ესეთ ინფორმაციას გვაწვდის ჩვენ ტარო და ესე გვეხმარება.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგებო ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია, ამ მადლიერებს გამოხატვა აუცილებელია თქვენთვის როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ ისე როგორც თქვენს გულს გაეხარდება. ხომ გესმით? Agretve es madlireba auzilebelia tarostvisat tviton ai am dastistvis rom upro uketesat imushaos da zust informatsia mogvatsodos chentvisats ratkma unda zalyan sasiamono da zalyan sasurvelia tkveni qoveli moçoneba da qoveli dalaikeba da qoveli pozitiuri komentari da agretve taros arxis zarmatebisvis khom es auzilebelia ramdenatas youtube-is arxi titol თვითონ თლიანად YouTube-ის არხი თვითონ ამ პატარ-პატარა არხებს რომელიც ვართ ესე იგი ამ დიდი YouTube-ის ქვეშ გაერთიანებული ამოწმებს აი ამ არხების წარმატებულობას ლაიქების რაოდენობით გესმით და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ეს თქვენი ჩუმი მოწონება გამოხატოთ ხილულად და დააწკაფოთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქოთ რისთვისაც წინასწარ დიდ მადლობას მოგახსენებთ. Ასე რომ ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კიდევ და კიდევ, კიდევ წინას საახალწლო, საახალწლო კი არა და ახალი წლის დღეებია კიდევ, სანამ ძველით ახალი წელი დადგებოდეს. Დღეს ღამე არის შობის ღამე, მინდა წინასწარ მოგილოცოთ ქრისტეს შობის აი ეს ულამაზესი დღესასწაული და დაესწარით მრავალს ჩემო კარგებო, გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, დაოჯახებას და ყველაფერს, ყველაფერს კარგს. Აი რასაც თქვენი გული მოისურვებს, აი ისეთი წელი ყოფილიყოს თქვენთვის. Visat personalurat aros kartis gashla moesurveba videos kvemot aris informatsia gadakhedet am informatsias da me kontaktet momtseret da upro met informatsia miiget piratat gasaubrebis dros momoval shekhvedramde ღვთის ფარულობა ქონოდეთ და კიდევ და კიდევ ბედნიერი ახალი წელი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის მომავალ შეხვედრამდე